პირს მორგანის სცენაზე პირველ გადაცემაში სტუმრად ცნობილი ტელეწამყვანი ოპრა უინფრი ხავდა მიწვეული 17 იანვარს მისი დებიუტი შედგა. ოპრა მას CNN-ზე პირველი გადაცემა მიულოცა და წარმატებები უსურვა. გასულ თვეს მორგანმა მედიასთან საუბრისას თავისი პირველი გადაცემის სტუმრის შესახებ განაცხადა. როგორც ცნობილია, პირსი გადაცემის მომავალ წამყვანად თავად ლარი კინგმა დაასახელა. ბრიტანელი ჟურნალისტი ისეთ ცნობილი გამოცემების ავტორი იყო, როგორებიც არის ტაბლოიდი Daily Mirror და First News-ი. კრიტიკოსებმა მორგანის გადაცემის წაყვანა მოუწონეს რამდენიმე შენიშნის მიუხედავად, მათ აღიარეს, რომ ისეთი გამოცდილი და პროფესიონალი წამყვანის შემდეგ, როგორიც ლარი კინგია, გადაცემის მომზადება არც ისე ადვილია. მათ ისიც თქვეს, რომ ოპრა უინფრის შეეძლო უფრო მეტად თავმდაბალი ყოფილიყო. No, I haven't read them in years, but you know, I haven't been a safe. I had been betrayed by somebody in my